ან თქვენი პრობლემა არის ის რომ არ გაქვთ წყალი. არა, მაგრამ ეხლა ფეხიც მდგება და კლავიც მდგება. მე თქვენ ეს წყალი. ხოიცი რო არ არის წყალი ის სოჩიკები დადგეს აყრია იქანა. ანუ სოჩიკებს დაგიყენეს. რა თქვი? სოჩიკებს დაგიყენეს. აი ეგ არის სოჩიკი დაჩვენა. სოჩიკი აღვიჩინოთ. დიახ, დიახ, მოდი ნახოთ სოჩიკი. როდის დაიწყო წყლის რეაბილიტაცია? დაიწყო აღარ ისამში სახში. როდის აღონია თუ 3 წელი? შარშა და რატო შეწყდა? ანუ შარშან დაიწყო და შეწყდა. ესა მე არჩევა ის რო იყო არჩევნები, ბუცხრიკიძე აღარ იყო და მოხდა ახალი მთავრობის ხელში და იმან გააგრძელა მე, მაგრამ მილები კი ჩაყარა და მე მასქნეს, მაგრამ სინამდვილეში წყალი არ აქვს. პირდებიან ადმისტოში, სეკრეტულში და არაფერი არ. მიმართეთ თუ არა ქართული ოქსიდების დეპუტატს გივი ქავთარაძეს ან გამგეობას? გივი ქავთარაძე თქვენ აქ უბანმა ყველა პრობლემის შესახებ მიმართეთ? არა, ყველამ არა, არა. ვინც თქვენ? მე პირად არა. მე პირადად ვიყავი რამდენჯერმე, ორჯერ, სამჯერ ვიყავი, მაგრამ არასოდეს ან არ დამხვდა, ან არ ღებულობდა არავის. ქალბატონო, გოგი ქავთარაძეს ამზადებოდი? გოგი ქავთარაძესთან დიახ ვიყავი რამდენჯერმე. მე ავედი გამგეობაში, ჯერ გეწაძე რო იყო მაშინ, გეწაძემაც მითხრა იქნება სექტემბერშიო, ეხლა თუ თარაშვილია თუ როგორია ის არ მიცინე. ახალ გამგებელთანაც ვიყავი, მან მითხრა სექტემბრიდან იქნება პირველიდანო, მაგრამ წყალი არ არის. ან ეხლა პირველი სექტემბრიდან იქნებაო? ახლანდელი. ახლანდელი რა? დიახ, ეხლა სექტემბრიდან იქნებაო? ეხლა ხო? შეგვიდათ რა იქნება? პირველიდან იქნება სექტემბრიდანო, მაგრამ წყალი არ არის. გუშინ წინ მანქანა ესე კაჭკით რო მოვდივარ ქალი, გადამიარა ღამეს მანქანა, მომასწორა რა. მე ჩვენ ვართ სოციალურად დაუცველი შვილო. მე მცხენი ამას რომ ამბობ 46 წელი. დახმარება? დახმარება კი მაქვს, მაგრამ 46 წელი ვიმუშავე და დახმარებაზე უნდა ვიყო ორ კაპიკზე მარტო და პენსიაც მცირე მაქვს ძალია? არ შეიძლება ასე. ქია შუაში ხარ თქო. აგორიებენ ხალხსა. ძალიან კარგი, დიდი მადლობა. ეხლა ჩვენ მოგვაქვს მეგრულები, სხვა სხვა გადაიყენათ. არა, არა, არ გადამიღო, არ გადამიღო. არა, ეს დახურვის მე მე ახლა მარტო მე არ ვიცით იქა და მე ამიმათმა, რა ქვია, ამ ხალხმა უნდა იმასკნა. არა, რა გადა. საწუნარი არ დამიტოვებია, რომ წყლის ჭურჭელი არ დამედგა, რომ წყალი არ ამაქვს. აი, ამ წყლით ქალბატონო ისა სარეც სრეც. მარტო და რამიზე აღარ გამოკეთო. ადამიანი ეხმარს, ახლა გაჭირვების არ არის. ჰა? გეკითხებით. ეს წვიმის წყალია? წვიმის წყალია, გერგა.